არსებობს რამდენიმე გაგება ბიბლიური ფრაზისა, "ილოცეთ განუწყვეტლივ", ზოგი საზრით. ეს იმას ნიშნავს, რომ არასოდეს მივიდეთ ცხოვრებაში ისეთ მდგომარეობამდე, როდესაც საერთოდ აღარ ვილოცებთ. არ მგონია რომ რომელიმე ნამდვილი ქრისტიანი ოდესმე შეწყვეტს ლოცვას. ბიბლიაში, რომელთა და გალატელთა მიმართ წერილებში დაწერილია იმის შესახებ, რომ "სული წმინდა აღძრავს ჩვენში ლოცვის სურვილს" ეს უბრალოდ ჩვენი არჩევანით როდი ხდება. არამედ სულიწმინდა აღძრავს ჩვენში სურვილს. შევძახოთ აბა, მამაო. ამრიგად, ისინი ვისშიც სულიწმინდა მკვიდrops, ზეცის კენარიან მიმართული. მამისკენ არის მათი გული მიმართული. ეს კი ასე არ იყო მანამ სანამ მასში სულიწმინდა დამკვიდრდებოდა. სხვა სიტყვებით, მოწმუნეებს რომლებშიც სულიწმინდა მკვიდrops, ნამდვილად აქვთ ლოცვის სურვილი. ამრიგად საეჭოა, რომელიმე ასეთ მოწმუნეთაგან ისეთ მდგომარეობამდე მივიდა ცხოვრებაში, რომ საერთოდ შეწყვეტოს ლოცვა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მათი ლოცვითი ცხოვრება მოსაწყენი იყოს, ან ის უერთაც ცემდეს პასუხს, მათ ლოცვებს ღმერთი ზოგიერთისაზრით. ფრაზა "ილოცეთ განუწყვეტლივ" ნიშნავს დაჟინებით ლოცვას. ეს შეესაბამება იესოს სიტყვებს, რომლებსაც ვკითხულობთ ლუკას სახარების 18 თავში. სადაც მოცმულია იგი გავიქრივსა და უსამართლო მსაჯულის შესახે. ლუკას 18 თავშია წერილია რომ ყოველთვის უნდა ვილოცოთ და არ მოგбеზრდეს. ამრიგად ზოგიერთი ადამიანი საზრით განუწყვეტლივ ლოცვა ნიშნავს იმას რომ ლოცვა არ უნდა მოგбеზრდეს. რომ თუ რაღაც ისთვის ლოცულობ, არ უნდა დავნებდეთ. რომ უნდა ვილოცოთ მანამ, სანამ პასუხი არ მოვახვთისაგან. ან თანხმობა, ან უარი. ზოგიერთი საზრით განუწყვეტლივ ლოცვანიშნავს იმას, რომ ყოველთვის გქონდეთ ლოცვის სურვილი. ლოცვასთან ყოველთვის ახლოს იყოს თქვენი აზრები, თუმცა ღმერთმა თითოეულ ჩვენგანს მოგცა საქმე, რომელიც უნდა ვაკეთოთ, და ხშირად ჩვენი საქმემთლიან გონებრივ ჩართულობას მოიტხოვს. მას როგორღა უნდა ვილოცოთ განუწყვეტლივ? როდესაც თავად ღმერთმა თითო ხცე ისეთი საქმესაკეთებლად რომელიც შრულ გონებრივ ჩართულობას მოითხოვს ესე იგი ეს პირდაპირ მნიშვნელობით იმას არნიშნავს რომ შეგნებულად ვესაუბრებოდეთ ღმერთს კვირაში 7 დღე 24 საათის განმავლობაში მაგრამ როდის რა უნდა გვეძინოს ვფიქრობ ფრაზა განუწყვეტლივი ლოცეთ ნიშნავს იმას რომ ყოველთვის ლოცვასთან ახლოს უნდა იყოს ჩვენი აზრები ყოველთვის უნდა გვქონდეს ლოცვის სურვილი ყველაზე მარტივი საშუალება ამისთვის კი გახლავთ რომ ყოველმავლენა ლოცვა დაგციოთ მაგალითად თუ შეხwebdriver-ზე მივდივარ შემიძლია ამ შეხwebdriver-ისთვის ვილოცო. ან და თუ ხვთვისქმნილების მშვენებას ვხედავ, ღმერთს მადლობა გადავუხადო თავისი საოცარიქმნილებისთვის. ბაბითარებდე, ჩემში ისეთ დამოკიდებულებას რომ რასაც ვხედავ, ვგრძნობ, ანუ ვფიქრობ, ყველაფერი ღმერთისადმი იყოს მიმართული. ყოველივეს ღმერთს ვוקავშირებდე, რაც თავის მხრივ, ჩემში მადლიერების გრძნობას გამოიწვევს. გმადლობ უფალო ამისთვის. გულწრფელობ უფალო ჩემი ქრისტეს მიერ ძმისთვის. მამათი ე უფალოის, რასაც ახლა ვფიქრობდი. Es imistvis rom qoveltvis vgrznobdit gmertis tandastrebas da tatsnobierebdet rom nebismierdros shegvizlia mastan urtiertoba. Amregat vfikrop si rom qovelive zemot chamotvliili cheshmariteba, khristiani arasodes unda miwides iset mdgomareobamde rodesats saertot shetsqets lotswas, an ifikrebs rom sheudzlia lotswaze uaristkma. Asve bibliyanatrod gvasavlis imis shesakhep rom dazhinebit unda vlotsulobdet da argbezrdebodes. Tsminatserili imasats gvasavlis rom qoveltvis kkhondes lotsvis survili, chveni azrebli და ਉਸ თანახლოს იყოს და небеის მიერ დროს შეგვეძლოს небеის მიერ საკითხზე ლოცვა